ბავშვები არიან. ოჯახები შესწავლული თითოეული. წინათ საუბრობთ სანამ თქვენ თქვენი პროფესიონალიზმის მიღწევების სახით გეტყვით, რომ ჩვენი კომპანია ლუცახარ შარბაზიანი აგრძელებს მხარდაჭერას იმ პროექტებისა. მე მაკისრია, იმიტომ რომ მე რამდენი წელია რომ ერთმანეთს ვინც ამაში რაღაც დოზით წვლილი ჩადა. აძლევთ იმას, რომ ჩვენ ვიყოთ ძლიერები ჩვენ საქმეში. მე მინდა დიდი მადლობა გადავუხადო კომპანიას, რომელმაც განახორციელა ასეთი ქველმოქმედება. ქველმოქმედება, რომელიც ხორციელდება განათლებაში, მხედველობაში მაგდენილი სტუდენტების დაფინანსების საკითხი და მინდა წარმატება უსურვო თითოეულ სტუდენტს, რომელმაც მიიღო ეს დაფინანსება კომპანიისგან, რომელიც 2013 წლიდან აწარმოებს ასეთ ქველმოქმედებას. ლუცახარ შედაზიანი აგრძელებს იმ დაწყებულ ტრადიციას, როდესაც ჩვენ თანამშრომლობთ ტოლითა და განსახლების სამინისტროსთან და ვაფინანსებთ სტუდენტებს, რომლებსაც არა აქვთ ეკონომიკური საშუალება, არა წარჩინებულ და ნიჭიერ სტუდენტებს. ეს ჩვენ განვიხილავთ ამას როგორც ინვესტიციას საქართველოს მომავალში, როგორც მოგეხსენებათ, განათლებაში ინვესტიცია არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღესდღეობით და ამითი ჩვენ ვაძლევთ ამ ადამიანებს შანსს, რათა ისინი გახდნენ წარმატებული და პროფესიონალი მომავალი ჩვენი ქვეყნის, მათ განახორციელონ ის, რაც ბუნებამ ჩადო მათში, რეალურად გაუკეთონ რეალიზება თავიანთ ნიჭს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამას მივაღწევთ ერთობლივად. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო კომპანია ზედაზენს და ტოვილთა და განსახლების სამინისტროს ჩვენი თანადგომისთვის და დაფინანსებისთვის, იმისთვის, რომ მოგვცეს საშუალება ვისწავლოთ და ჩვენს ქვეყანას გამოვადგეთ.